release. Qovel shabats sagamos 5 saatze Samkhatro Akademiis radio melomanze. Pozitivuri istoriebi negativasgan. Pozitivuri istoriebi negativasgan. La bestialidad imperialista. Bestialidad que no tiene una frontera determinada ni pertenece a un país determinado. Bestias fueron las hordas hitleristas, como bestias son los norteamericanos hoy, como bestias son los paracaidistas belgas, como bestias fueron los imperialistas franceses en Argelia. Porque es la naturaleza del imperialismo la que bestializa a los hombres, la que la convierte en fieras sedientas de sangre que están dispuestas a degollar, a asesinar, a destruir hasta la última imagen de un revolucionario y un partidario de un régimen. გამარჯობა, მე ნეგატივი. დღევანდელი ჩემი გადაცემა ერთ პარადოქსს უნდა დავუთვლო. წარმოიდგინეთ ადამიანი, რომელიც თავის სტატიებში წერს ესეთ სიტყვებს: ინდივიდუალიზმი სამუდამოდ უნდა გაქრისტიანდეს. ან განსხვავებული აზრის ქონა დანაშაულია. ეს ადამიანი ხდება ინდივიდუალიზმისა და განსხვავებული აზრის მქონე ადამიანების სიმბოლო და იგო. სასაცილოა ერთის ხო, მაგრამ ჩვენ რეალობას თუ გადავხედავთ, ეს ესეა. თქვენ წარმოგიდგენთ, რომ ანტისემიტი გოლდა მეირის გამოსახულებიანი მაისურით დადიოდეს ქუჩაში. ან და არაბი ტერორისტები თავის შეგრებებზე კიდებდნენ რომის პაპის პლაკატებს. სასაცილო ჯგუფს. მაშინ რატო არ გუჩინება, როდესაც ქუჩაში ხდება თავისუფლად მოაზროვნე და თავისუფლებისთვის მებრძოლი ახალგაზრდები, რომელსაც მაისურზე ან სვირინგზე, მაისურზე გამოსახული ან სვირინგზე საერთოდ ტანზე გაკეთებული ცნობილი კუბელი რევოლუციონერის კომენდანტე ჩე გევარას გამოსახული. მიუყვეთ ფაქტებს. Че Гевара, თავისუფლების წინააღმდეგ გამოდიოდა მხოლოდ და მხოლოდ თუნდაც იმიტომ, რომ ის იყო მარქსისტი კომუნისტი. Და არა მარტო მარქსისტი კომუნისტი, ის იყო მარქსისტი კომუნისტი მაოისტი. მაოისტური კომუნიზმი ცოტა განსხვავებული რამ არის. მაოისტური კომუნიზმი ეს არის ერთ-ერთი ყველაზე გასამხედროებული და გასასტიგებული კომუნიზმის ფორმა. Და თუ რის მიღწევა შეუძლია მაოისტურ კომუნისტს, ეს ჩვენი რა ჩანს კომუნიზმის ბედით. როდესაც თითოეულმა ხმერებმა ქალაქიდან გაყარეს მთელი ქალაქის მოსახლეობაში, სოფლებში, კომუნებში აბსოლუტური ტოტალური კონტროლის ქვეშ აცხოვრეს. იქამდე მიდიოდა, რომ ცოლქმრული ურთიერთობის დანიშნა ხდებოდა პარტიული გადაწყვეტილებებით და პარტიული მუშაკი წყვეტდა, ვის ვინ უნდა მოეყვანა ცოლად და რამდენჯერ უნდა განეხორციელებინა ცოლქმრული ურთიერთობა. Мы с вами подарок готовим. Да убьду чё, прямо дубьюсь. Сейчас революционер с чёс. Че дайба да сакмаут мдидар ожахши, да иго негрецодебули привилегиребули классис цель. А рогорс кшират хдеба, павшевидан иги гаитаса либералурма идея. Че ხდება მაოისტი კომუნისტი. Мы давно тут проводы. Подсад че არის 14 წლის, Аргентинаში ჩადის, ცნობილი კუბელი მოჭადრაკე, პირველი მსოფლიო ჩემპიონი ჭადრაკში, კასაბლანკა. Им дриდან че შეყვარებულია კუბაში. Comandante Che Guevara.
Че говорим, рис вой в оглахе, да, автора, сам медицина, институты. Там вас вместе с медициной, доктор, с дипломом, холодом, холодом, именно, че говорим, а по ребда, договор с Альберт Швейцер, тау си, тау и, швейцера, кетрованы, да, вот, дебули, халхистыш, да. Аравин Арфикровдор, изгахте буда, практикосы, эки. Да, изгахте. Первый сам медицину, сам сахуль, романисман, наичия, если по партизанули, разме бис, эки. Am drăuștus, Fidel Castro, Mexica și Agalibus, patară partizanul Razmus, răm gadaci din Cuboșită, da aici o nume Cubis prezident, Batista Sinau. Mi iar oricu, răm Batista, e cu Zalian, oricu piti pirovneba. Da Fidelis, survili, ce am oic du Batista, e să imbroindeli Cubis prezident, Zalian Gargiu. Fidelis mașin gărșiet, că Zalian bevri Adamian, e romului cem domșii, cem da Fidel mă moiți. Fidelii magro საერთოდ შორია კომუნისტური იდეოლოგიისგან, უბრალოდ ის იკრიბებს თავისი ხალხის თანახმარი და ეხმაროს მას ბატისტას მოციქულ. Bestialidad que no tiene una frontera determinada ni pertenece a un país determinado. Va ძალიან მალე აღმოჩნდა, ექიმი ჩე, როგორც ექიმი, თითქმის არაფერს არ წარმოადგენს, მაგრამ გამოჩნდა სხვა ჩეს ნიჭი. ჩეს ნიჭი როგორც კონტრდაზვერის უმფროსის და სპეციალური ოპერაციების ხელმძღვანელის. Და ზუსტად სამ თვეში ჩეს ხსნიან რაზმის ექიმობიდან და ნიშნავენ მესამე ბრიგადის მეთაურად. Მას მიენიჭება სამხედრო წოდება კომენდანტი. კომენდანტი ამ დროს კუბელი რევოლუციონერების უმაღლესი სამხედრო წოდება იყო. Ჩე უბრალო კუბელ ხალხს თავს ამახსოვრებს, როგორც ერთ-ერთი ყველაზე სისხლიანი რევოლუციონერი. მას შეეძლო დაეხვრიტა მთელი ოჯახი ფერმერების მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ წინა ღამით მან ამ ფერმაში ღამე გაათენა ბატისტას რაზმი. Არავინ ვერ აუხსნდა ჩეს, რომ ბატისტას მეომრებს არც უკითხიათ ფერმის პატრონისთვის, სურდა მას იმ რაზმის შეკედლება თუ არა. Და ზუსტად ეს რევოლუციონერები ბოლოს და ბოლოს შედიან გავანაში და ეუფლებიან სახელმწიფოს. Პირველივე სხდომაზე ფიდელ კასტროს დასვა კითხვა, არის თუ არა დარბაში ეკონომი, ვინმე ეკონომისტი. რაგეთ არ უნდა გაგიკვირდეთ, ხელი აიწია ჩემ. როგორც თვითონ აღიარებდა მრავალი წლის შემდეგ, მან ვერ გაიგო კითხვა და გაიგონა, არის თუ არა დარბაში ვინმე კომუნისტი. მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ ჩემ მიხვდა, რომ შეეშალა, მაინც მიიღო უბის ეროვნული ბანკის პრეზიდენტის პოსტი. ჩეკუბის ეროვნული ბანკის პრეზიდენტის პოსტზე გამოიჩინა თავი ნაციონალიზაციის კანონის ხელმოწერით. მაგრამ რა თქმა უნდა, ეროვნული ბანკის სათავეში დიდი ხანი ჩეს ვერავინ ვერ გააჩერებდა. ამიტომ იგი სწრაფად გადავყავთ რევოლუციური კომიტეტის თავმჯდომარედ. რევოლუციური კომიტეტი ეს არის ჩეკას და გესტაპოს ესეთი ნაჯვარი, რომ ჩეკას და გესტაპოს შეეშინდებოდა თავისი შვილობილის. Ჩე ცნობილია როგორც ადამიანი, რომელსაც პირადად 2000 ადამიანზე მეტი ყავს დახვრეტილი. და ვინ იყვნენ ეს ადამიანები? ესენი იყვნენ ზუსტად ის თავისუფლებისთვის მებრძოლი და ინდივიდუალისტი ხალხი. რადგანაც მას შემდეგ, რაც ფიდელმა ჩაიგდო ძალაუფლება ხელში, ნელ-ნელა იგი იცლებს თავის ყოფილ თანამებრძოლებს. ჩეს გავლენის ქვეშ მოხვედრილი კუბის მთავრობა ნელ-ნელა იხრება კომუნიზმისკენ. აქ ძალიან დიდი დანაშაული ბილოტვის ამერიკას და ამერიკის იმდროინდელ პრეზიდენტს ეზენჰაუერს. მან რატომღაც კატეგორიულად შეექცია ზურგი კუბის ახალმთავრობას და კუბას გამოუცხადა ემბარგო. ზუსტად ამ დროს არ დაიკარგა საბჭოთა ხელისუფლება და დაიწყო კუბასთან მეგობრობა. Everybody.
or lease. Ყოველ შაბათს საღამოს 5 საათზე სამხატვრო აკადემიის რადიო მელომანზე პოზიტიური ისტორიები ნეგატივასგან. Negativas, gan.